თემკაზე მომხდარ სასტეკ მკვლელობაში ბრალდებული ლადო გრიგალაშვილი დუმილის უფლებას იყენებს. გამოძიების ოფიციალური ინფორმაციით ბრალდებულმა მსხვერპლი სახლიდან 5:30-ზე გამოიყონა და კორპუსის უკანა სკვერში შურისძიების ნიადაგზე მოკლა. ანა ნაცვლიშვილი მიყენებული ჭრილობებისგან ადგილზე გარდაიცვალა. კვირის პალიტრამ ბრალდებულის აღიარებითი ჩვენების ნაწილი მოიპოვა. გამოცემის ინფორმაციით დაკითხვისას ლადო გრიგალაშვილმა სამართალდამცავებს უთხრა, რომ თითქოს დანაშაულამდე რამდენიმე დღით ადრე ანა შავ BMW-ში უსიამოვნო ვითარებაში ნახა და უნდა და გაერკვია ეს ამბავი, მაგრამ ანი იმ დღეებში მამამ სოფელში წაიყვანა და ვერ ნახა. იმ ღამით კი სახლიდან რომ გამოიყვანა და კითხა, ვისთან დადიხარ, რომ გოგონამ კატეგორიულად უარყო ყველაფერი. ამის შემდეგ BMW უხსენა და როცა ანი შეეპასუხა მისმა სიტყვებმა, გონება დამებნალა. ქვა ავიღე თავში, ჩავარტყე, წაიქცა და მერე დანა რამდენჯერმე ჩავარტყიო წერს კვირის პალიტრა.